წარმატებული ასპარეზობა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპორტული კლუბის მიაფორსეს მრბოლელი ევროპის ჩემპიონი გახდა. დათა ქაჯაიამ ლეგენდის კლასის სპორტული ავტომობილების წრიულ რბოლაში პირველი ადგილი დაიკავა. 13 და 14 ოქტომბერს საფრანგეთში ლედონის სარბოლო ტრასაზე გამართულ ჩემპიონატის დასკვნით ეტაპზე ქაჯაიამ ეტაპის ორი რბოლა პირველ ადგილზე დაასრულა და მიღებული ქულების შედეგად ევროპის ჩემპიონი გახდა. ამ რბოლაში ქართულმა კლუბმა პირველად მიიღო მონაწილეობა. კლუბის მეორე მრბოლელმა კოტე კოლიაშვილმა კი საუკეთესო ათეულში მეშვიდე პოზიცია დაიკავა. ჩემპიონატმა სტარტი 2012 წლის აპრილში აიღო, ასპარეზობა კი 7 ეტაპად ჩატარდა. ქაჯაია უკვე დაბრუნდა საქართველოში, თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მას ოჯახის წევრები დახვდნენ. ეს ჩემპიონატი ჩატარდა 7 ეტაპად, აქედან 5 ეტაპი ჩატარდა საფრანგეთში, ხოლო 2 ჰოლანდიასა და ბელგიაში. ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ სულ მიწევდა 40 წუთი ვარჯიში თითოეულის წინ, რაც არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ ლიდერებისთვის, ანუ ლიდერობისთვის მებრძოლა და რავი, ყველაფერი ფრთისწალობით კარგად გამომივიდა. დათამ თითქოს ყველა ეტაპზე საფრანგეთში ადგილები დაიკავა. აქედან 2 პირველ ადგილზე გამარჯვებული გახდა. შესაბამისად, ბოლო ეტაპის მან პირველ ადგილზე დაამთავრა და მიიღო ქულები ევროპის ჩემპიონია დღეს საქართველოს ისტორიაში, აბა პირველად ავტოსპორტში.